საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე, აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში რუსეთის საჯარისო დაჯგუფებები ინტენსიურ წვრთნას გადიან. აფხაზეთში განლაგებულ მეშვიდე ბაზის ჯარისკაცებმა ახალი კომპიუტერული სიმულატორი მიიღეს, რომელიც ორი მოდულისაგან შემდგარი კომპიუტერული კომპლექსია და სროლის წარმოების პროცესში 143 სამიზნეა ჩართული. ცხინვალის მეოთხე ბაზაზე კი სნაიპერების მომზადების პროცესი დასრულდა. წვრთნების პარალელურად სოხუმში რუსეთის შეარაღებული ძალების სახმელეთო ჯარების სარდალი ჩავიდა და ომის მზადებაზე გააკეთა განცხადება. რუსი ჯარისკაცები საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს პოლიგონებად იყენებენ. აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში მეშვიდე და მეოთხე ბაზებზე ინტენსიური წვრთნა მიმდინარეობს. კავკასიის 2012 ფარგლებში კავკასიის რეგიონი რუსეთის ჯარების თავმოყრის წერტილს მოხდა. თუ პოლიტიკური ტემპერატურა არ აიწევს ამ წვრთნების, ასე ვთქვათ, სიმძაფრე და მისი პოლიტიკური ნაწილი, სავარაუდოდ არ აიწევს. თუ გინდა მშვიდობა ემზადეომისთვის, პუბლიუს კლავიუს ვეგეტიუს რენატუსის ეს სიტყვები რუსმა გენერალმა ჩერნიკმა სოხუმში გაიმეორა. ჩერნიკის განცხადებით აფხაზეთში რუსი სამხედროების ამოცანა უსაფრთხოების უზრუნველყოფა და დივერსიების თავიდან აცილება, განსაკუთრებით სოჭის ოლიმპიადისთვის. თუ გინდა მშვიდობა ემზადეომისთვის, ბაზის საშტატო სტრუქტურა შევსებულია, სამშენებლო პროცესი 70% დასრულებულია, წვრთნა ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს და ბაზა მუდმივ მზადყოფნაში უნდა იყოს. გენერალთა კლუბის აღმასრულებელი დირექტორი თადარიგის გენერალი ვლადიმერ იმნაძე მიიჩნევს, რომ სოჭის ოლიმპიადის თემით რუსეთი თავის რეალურ მიზნებს ნიღბავს. საგანგაშოა ის, რომ ჩვენ ტერიტორიაზე უკვე სხვა ქვეყნის წარმომადგენლები პოლიგონებს და უფრო მაღალი დონის სავარჯიშო წერტილებს ხსნიან. აფხაზეთის პარალელურად ინტენსიური წვრთნა მიმდინარეობს ცხინვალის რეგიონში. ძარცემის პოლიგონზე მეოთხე რუსული საოკუპაციო სამხედრო ბაზის სნაიპერებმა სტრაფსროლაში სპეციალური მოსამზადებელი კურსები გაიარეს. ამასთან თადარიგის ოფიცერთა განცხადებით, რუსეთის გენერალური შტაბი განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს სამხრეთ სამხედრო ოლქის გადაიარაღებასა და საბრძოლო მსატყვნეს, რისთვისაც ოლქში 1300-მდე სნაიპერი გაწოვნა.